ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ტარიე რონდარიძე ასპინძაში საარჩევნო პროცესის მიმდინარეობას აფასებს. Ცირეოდენი დარღვევები არის, მაგრამ არა ისეთი მნიშვნელოვანი. ჩვენი წარმომადგენლები და დამკვირვებლები მზათარია, რომ ყველა ტიპის დარღვევებზე მოხდინონ შესაბამისი რეაგირება. დარწმუნებული ვარ, რომ ხელისუფლება და შესაბამისად ქართული ცნება ვერ უზრუნველყოფს თავის ამოცანას, რომ ხელი შეუწყოს გარკვეულ გაყალბების პროცესს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მომზადებული იმისთვის, რომ არ დაუშვათ ჩვენ უბნებზე ამ ტიპის მოქმედება. თუ ესეთი ცდილობები იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან იქნება პრესიერი რეაგირება და შესაბამისად მასმედია და სხვადასხვა დამკვირვებლები და საერთაშორისო დამკვირვებლები იქნება საქმის უკვე ჩაყენებული, იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ გაყალბების პროცესი. Ამ შემთხვევაში ზოგადად ამ წუთას შვიდად მიმდინარეობს პროცესები და ვიმოდევნო, რომ საქართველოს მოსახლეობა ქართველი ამორჩეველი გააკეთებს ორ არჩევას და ხვალდელი დღიდან შეიქმნება ისეთი პოლიტიკური გარემო, რომ ქვეყანა წავა წინ და საქართველო დაიწყოს ცისვლას.